საფრანგეთის სენატში მომზადებული რეზოლუციის პროექტი საქართველოს შესახებ პოლიტიკური განხილვის ცენტრალურ საკითხად რჩება. პოლიტიკოსები ოპოზიციიდან განსაკუთრებულად ხაზს უსვამენ სწორედ ამ პროექტის ჩანაწერს შინაარს, სადაც საუბარია ადამიანის უფლებების დარღვევაზე, ოპოზიციის ლიდერების წინააღმდეგ დევნაზე, რეპრესიებზე და ყველა იმ დარღვევაზე, რომელსაც ადგილი აქვს საქართველოში, მათ შორის საუბარია მოსკოვის გავლენების გაზრდაზე და შესაბამისად პოლიტიკოსები ფიქრობენ, რომ ყველა ის საკითხი, რომელიც ქვეყანას ევროპულ ღირებულებებს აშორებს, დასავლელი პარტნიორების ყურადღების მიღმა არ დარჩენილა. ეს ნიშნავს იმას, რომ საფრანგეთიც და სხვა ევროპული ქვეყნებიც მათთვის ჩამოყალიბებულია აზრი ქართული ოცნების პოლიტიკის მიმართ და მათ შორის მხარდაჭერას აგრძელებენ ქართველი ხალხის მიმართ. დღეს კითხვები რეზოლუციის შინაარსის შესახებ დაუსვით ქართული ოცნების წარმომადგენლებსაც. ხა სენატი აპირებს კენჭისყრას და ეს ყველაფერი ასახავს იმ შეშფოთებას, იმ წუხილს, რომელიც საფრანგეთის დემოკრატიულ არჩეულ ხელისუფლებას აქვს საქართველოს მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ჩვენ ხედავთ ასევე გერმანიის იგივე პოზიციასაც, ქართული ოცნება შეგნებულად იბრიყვებს თავს და არ უნდა დაანახოს თავის ამორჩევას, რომ რეალურად ევროპის წამყვანი სახელმწიფოები, ცივილიზებული სამყარო ხედავს ამ მსგავსებას, რომელიც ხდება ჩვენს ქვეყანაში და გმობს ამ მსგავსებას. საფრანგეთი საუბრობს იმაზე, რომ საქართველოში არის პოლიტიკური პატიმრები, საქართველოში ყოველდღიურად ირღვევა ადამიანის უფლებები, რომ ის კურსი, რაც აღებული აქვს რეჟიმს, საქართველოში არის ის, რაც საქართველოს მოუტანს იზოლაციას, ასევე საუბარი არის იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პატიმრობაში და მის არასათანადო მოპყრობაზე. რეალურად ამ რეზოლუციით კიდევ ერთხელ დადასტურდა ის, რომ ამ ქვეყანას მართავს რეჟიმი. ძალიან სამწუხაროა რეზოლუცია, რომელიც იცით თქვენ სრულიად არაზუსტი ფაქტებით არის, მათ შორის მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში. პირველ რიგში თავად ქვეყანაში ნახონ, რამდენად იცავენ ადამიანის უფლებებს, მათ შორის აქციის დარბევა და ასე შემდეგ და მერე ვითელჟილეტიანების აქციები გავიხსენოთ, აქციები, რომელსაც ხერხი მოყვა, ასე რომ ესეც კიდევ ერთი უსამართლო გადამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მიმართ. დიპლომატები, იურისტები, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ამ რეზოლუციის ტექსტს შესაძლოა დიდი გავლენა ჰქონდეს შემდგომ სხვა ევროპული ქვეყნების გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, რადგან პრინციპში ეს არის ის შინაარსი, ის გზავნილები, რასაც მეგობარი საფრანგეთი ფიქრობს ქართული ოცნების პოლიტიკის მიმართ და გარდა შიდა პოლიტიკური არეულობისა, რაც დღეს ქვეყანაშია, პოლიტიკის ექსპერტები ამბობენ, რომ ეს პრინციპში ადასტურებს თუ როგორ გააფუჭა ურთიერთობები საერთაშორისო ასპარეზზე ქართულმა ოცნებამ საქართველოსა და ევროპულ ქვეყნებს შორის ურთიერთობებზეა საუბარი და ბუნებრივია ამაზე პასუხისმგებლობა ეკისრება პოლიტიკის ექსპერტების შეფასებით თავად ბიძინა ივანიშვილის გუნდს. ეს არის მეინსტრიმის გაგრძელება, ანუ ის რომ პრაქტიკულად ჩვენი ყველა პარტნიორი მრავალმხრივ თუ ორმხრივ ურთიერთობებში ასე ვთქვათ, ნათლად აყალიბებს საკუთარ პოზიციას საქართველოსთან მიმდინარე პროცესების მიმართ. ეს იმას ნიშნავს, როგორც მინიმუმ, რომ ჩვენ ხვალ ვიხილავთ რომელიმე ქართული ოცნების წარმომადგენელთან გაცხადებას, სადაც იქნება ნათქვამი, რომ საფრანგეთის სენატი არის დაპყრობილი deep state-ის მიერ და ამიტომ აკეთებს ამისთანა განცხადებებს. მაგრამ რეალობაში საქმე არის რთულად და გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ უფრო და უფრო ღრმა კრიზისში შევდივართ არა მხოლოდ შიდა პოლიტიკურ კონტექსტში, არამედ ჩვენ მთავარ სტრატეგიულ პარტნიორებთან. კარგად მიანიშნებს იმას, თუ როგორი სიმწვავის პრობლემასთან გვაქვს საქართველოში საკითხი და თუ როგორი, ესე ვთქვათ, მხარდაჭერა ქართულ ხალხს ამ ბრძოლაში, რომელიც გულისხმობს ადამიანის უფლებებისთვის, ძირეული უფლებებისთვის, თავისუფლებებისთვის და ძირეული დემოკრატიული საკითხების მხარდასაჭერად. პირველ რიგში აღსანიშნავია პოლიტიკური პატიმრების შესახებ ჩანაწერი, ეს უკვე თითქოს ეს იგულისხმება, რომ 40-მდე ქვეყანა აღიარებს იმას, რომ საქართველოს პოლიტიკური პატიმრები ყავს, აუცილებელია მათი გათავისუფლება.
რეზოლუციის ტექსტში ასევე ნახსენებია, რომ დღესდღეობით საქართველოში სერიოზული დემოკრატიული უკუსვლა, მათ შორის აქ საუბარია საქართველოს მთავრობის არალიბერალურ და ავტორიტარულ სვლაზე და აქვე რეზოლუციის ტექსტში ნახსენებია ისიც, რომ რა თქმა უნდა ევროპული ქვეყანა გააგრძელებს საქართველოს ევროპული მომავლის მხარდაჭერას.